Guten Morgen! Დილამშვიდობი სამეგობრებო ავსტრიიდან. დღეს მინდა გაგაცნოთ მსოფლიოს კლასიკური მუსიკის დედაქალაქი ვენა. საუკუნეების განმავლობაში იმპერიული ქალაქი იყო. ეს ქალაქი სავსეა იმპერიული წარსულის დიდებული ღირსშესანიშნაობებით, მათ შორის დიდებული სასახლეებით, ბაღებითა და ძეგლებით. სამეფო ოჯახი ჰაბსბურგები მართავდნენ თითქმის მთელ ევროპას, მათ შორის ავსტრიას. მათ ორი მდიდრული სასახლე ჰქონდათ ვენაში: ჰოფბურგის სასახლე და შონბრუნის სასახლე. ჰოფბურგი მდებარეობს ქალაქის ცენტრში. სწორედ ეს იყო ჰაბსბურგების მთავარი სასახლე ვენაში, აი ესე მოიყურება. ძალიან დიდებული არის, ულამაზესი სასახლეა ჩემი აზრით, ალბათ ყველაზე ლამაზი, რაც კი მინახავს. ეთელი იყოს თქვენი მობრძანება შონბრუნის სასახლეში. შონბრუნის სასახლე ითვლება ევროპის ერთ-ერთ ულამაზეს და დიდებულ სასახლედ. ზაფხულში ეს სასახლე იყო ჰაბსბურგების სამეფო ოჯახის რეზიდენცია თავისი ვრცელი მოედნებით და ბაღებით. ვენის იმპერიული ისტორია აისახება ამ გრანდიოზულ სასახლეში. შონბრუნის სასახლეში შეამჩნევთ იმპერიულ არქიტექტურას, რომელიც ასახავს ბაროკოს, როკოკოს და ნეოკლასიკურ არქიტექტურულ სტილებს. სასახლე გამოირჩევა დახვეწილი ინტერიერითა და ფართო ბაღებით. შონბრუნის სასახლე და მისი ბაღები შეტანილია UNESCO-ს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში. ძალიან მაგარი შეგრძნებაა ესე გაისეირნო შონბრუნის სასახლეში, სადაც სამეფო ოჯახი სეირნობდა. შონბრუნის სასახლეში არის პალმების სახლი. ეს პალმების სახლი ფასიანია, თუ გნებავთ რომ შეხვიდეთ, თალკე თანხა უნდა გადაიხადოთ. თუმცა შონბრუნის სასახლეში თუ შემოხვალთ და ესე გაისერდებთ, ამაში არ გჭირდებათ არანაირი თანხის გადახდა, ასე რომ ბაღების დათვალიერება, გასეირნება შონბრუნის სასახლეში არის უფასო. ყველაზე მეტად გამიკვირდა, როცა ვნახე მოჭრილი ხეები პარკში. ნახეთ, როგორ იჭრება ყველა ხე ვერტიკალურად. ამისთვის ისინი იყენებენ სპეციალურ პლატფორმას. შონბრუნის სასახლეში არის ერთი ძალიან ლამაზი ადგილი, საიდანაც შეგიძლიათ ნახოთ ულამაზესი ხედები. ფეხით სასიარულო არის აღმართზე. საკმაოდ დავიღალე შონბრუნის სასახლეში და იმედი მაქვს ცივ ყავას მივირთმევ. როგორც ჩანს, ძალიან ბევრი ხალხი არის.
კაფე გლორიეტაში შეუკვეთე ცივი ყავა, რომელიც ღირდა 7 ევრომდე. ასევე მივირთვი უგემრიელესი შებოლილი ორაგულის სენდვიჩი, რომელიც ღირდა 14 ევრომდე. შონბრუნის სასახლეში დიდი გასეირნების შემდეგ ნამდვილად ღირდა აქ დასვენება. შონბრუნის სასახლე არის უზარმაზარი, მეგობრებო, ასე რომ თუ გადაწყვეტ, რომ აქ მოხვიდეთ გასასეირნებლად, თუ ფოტოების გადაღება გსურთ ასევე, ყველანაირი აჩქარების გარეშე გირჩევთ, რომ ერთი დღე მთლიანად დაუთმოთ შონბრუნის სასახლეს. ვენაში ჩემთვის ესეთი გამორჩეული ლამაზი ადგილი არის შონბრუნის სასახლე. ავსტრიაში ყველაზე ლამაზი კათოლიკური ტაძარი არის წმინდა სტეფანეს ტაძარი ვენაში. წმინდა სტეფანეს ტაძარი მდებარეობს ქალაქის ცენტრში, წმინდა სტეფანეს მოედანზე. ეს ადგილი არის ერთ-ერთი ტურისტული ადგილი ვენაში. განსაკუთრებით შაბათკვირას უამრავი ხალხი არის სწორედ ამ ადგილას. წმინდა სტეფანეს ტაძარი აშენდა მე-12 საუკუნეში. ყველაზე მაღალი ტაძარია ავსტრიაში და ასევე არის ავსტრიის ეროვნული სიმბოლო. ტაძრის სახურავზე გამოსახულია ორთავიანი არწივის მოზაიკა. ეს ორთავიანი არწივის მოზაიკა სიმბოლურია იმპერიისა, რომელსაც მართავდა ჰაბსბურგების დინასტია ვენიდან. ავსტრიაში მოსახლეობის უმრავლესობა კათოლიკეა. ვენაში აღნიშნეს უდიდესი ქრისტიანული დღესასწაული აღდგომა. ეს არის სააღდგომო ბაზრობა, სადაც შეგიძლიათ იყიდოთ ლამაზად გაფორმებული სააღდგომო კვერცხები, სუვენირები და უგემრიელესი დესერტი. ეს არის ავსტრიული ტრადიციული დესერტი, რომლის წარმოთქმა ძალიან გამიჭირდა. კაიშეზმა ძალიან გემრიელია, შოკოლადით, თხილით და გარგარის ჯემით. ცოდით თუ არა, რომ ვოლფგანგ ამადეოს მოცარტი იყო ავსტრიიდან და ახლა ვიმყოფებით ცნობილი კომპოზიტორის მოცარტის სახლთან. ეს მოცარტის ჩვენს დრომდე შემორჩენილი აპარტამენტებია ვენაში, რომელიც დღესდღეობით არის მუზეუმი. სწორედ აქ დაწერა მან ოპერა ფიგაროს ქორწინება. ვენაში ვესტმრე მუსიკის სახლს. ეს არის მუსიკის პირველი მუზეუმი ავსტრიაში. აქ ვნახეთ ცნობილი კომპოზიტორების ექსპოზიცია, სადაც გავეცანი საინტერესო ფაქტებს. ავსტრიიდან არა მხოლოდ მოცარტი იყო, არამედ ისეთი ცნობილი კომპოზიტორები, როგორიცაა ფრანც შუბერტი, იოჰან შტრაუსი და იოსებ ჰაიდნი. იოსებ ჰაიდნი გახდა მოდელი და შთაგონება მოცარტისა და ბეთჰოვენის ნაწარმოებისთვის, რომლებიც სწავლობდნენ ჰაიდნის ხელმძღვანელობით. მან ჩამოაყალიბა სიმფონიური მუსიკის ძირითადი ფორმები და სიმებიანი კვარტეტი. ვოლფგანგ ამადეოს მოცარტს ძალიან უყვარდა ცეკვა. ის ესწრებოდა მეჯლისებს და არც ერთ წვეულებას არ ტოვებდა ცეკვის გარეშე. მოცარტის მამა იყო ცეკვის მასწავლებელი და ალბათ სწორედ მან დააგონა მოცარტს 5 წლის ასაკში დაეწერა ცეკვები. მისი ცეკვები ძირითადად სამ ჟანრშია დაწერილი. მინუეტი, ეს იყო არისტოკრატული წარმოშობის ელეგანტური ცეკვა. გერმანული ცეკვა წარმოიშვა დაბალი სოციალური კლასებიდან. ის ბევრად ცოცხალი იყო, ვიდრე მინუეტი. გარკვეულწილად წააგავდა ვალს.
და ინგლისური ცეკვა მდიდარი იყო ინდივიდუალური მოძრაობებით, რომლებიც პოპულარული იყო ყველა სოციალურ კლასში. საინტერესო ფაქტი: ავსტრია მსოფლიოში ცნობილია როგორც ვენური ვალსის წარმოშობის ადგილი. დღესდღეობით ყველაზე ძველი ცეკვა ამჟამინდელ სამეზლისო ცეკვებს შორის. მე-19 საუკუნის დასაწყისში ვენური ვალსი ცნობილია იოჰან შტრაუსის უმცროსის ცნობილი კომპოზიციით „ლამაზი ლურჯი დუნაი“, რომელიც აღნიშნავს ქალაქ ვენას და მასზე გამავალ მდინარე დუნაის. ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი წარმოშობით იყო გერმანელი. 21 წლის ასაკში ვენაში გადავიდა საცხოვრებლად, სადაც კომპოზიციას იოჰან ჰაიდნთან სწავლობდა. მან თავისი ზრდასრული ცხოვრების უმეტესი ნაწილი ავსტრიის დედაქალაქში, ვენაში გაატარა და ყველასთვის ცნობილი მუსიკალური კომპოზიცია ელიზესთვის ვენაში დაწერა. როცა ამ მუსიკას წერდა ბეთჰოვენს, სმენის პრობლემები ჰქონდა და სამწუხაროდ ორი წლის შემდეგ სრულიად დაკარგა ყურთასმენა. მუსიკალური ნაწარმოები ელიზესთვის მხოლოდ მისი გარდაცვალების შემდეგ გამოქვეყნდა. ერთ-ერთი ვერსიის თანახმად, ბეთჰოვენმა ეს მუსიკა მიუძღვნა 17 წლის გერმანელ ოპერის მომღერალ ელიზაბეთ რეკელს. მუსიკის სახლში ასევე შეგიძლიათ შექმნათ კლონკი. ეს არის გენეტიკურად უნიკალური ხმის არსება, რომლის ვიზუალურ და აკუსტიკურ გარეგნობას მხოლოდ თქვენ განსაზღვრავთ და შეგიძლიათ თქვენს მიერ შექმნილი კლონკი გაუგზავნოთ სამყაროს. მეც შევეცადე შემექმნა კლონკი, რომელიც საბოლოოდ ასეთი ფერის და ფორმის გამოვიდა. ასევე ძალიან ვიხალისე დირიჟორობით. არაჩვეულებრივი ადგილია მუსიკის მოყვარულთათვის. ინტერაქტიული, სახალისო და ამავდროულად საინტერესო. მუსიკის სახლში სტუმრობა ფასიანია და ღირს 17 ევრო. ეს არის ვენაში ფილარმონიის სახლი, სადაც დავესწარი მოცარტის ორკესტრის კონცერტს. ეს იყო უნიკალური გამოცდილება ცოცხალი შესრულებით ყოველგვარი დინამიკებისა და მიკროფონების გარეშე.
განსაკუთრებით მომეწონა ელეგანტური ატმოსფერო. ეს სანახაობა ბაროკოს ეპოქას მოგაგონებთ, ლამაზი კოსტუმებით და პარიკებით. ეს ის სანახაობა, რომელიც კლასიკური მუსიკის მოყვარულმა არ უნდა გამოტოვოს. ოქროს დარბაზი გამოირჩევა ცოცხალი აკუსტიკით და ულამაზესი ინტერიერით. კონცერტის დროს არ არის ნებადართული ვიდეოს და ფოტოს გადაღება. შეგიძლიათ გადაიღოთ კონცერტის დაწყებამდე ან კონცერტის დასასრულს. ლეულობის მაღაზიაში ნახავთ უამრავ შოკოლადს, აი ესე მოცერტის საპატივცემულოდ. მხოლოდ კბილეულობის მაღაზიაში, არამედ მენიუშიც ნახავთ ვოლფგანგ ამადეუს მოცარტის საპატივცემულოდ ვოლფგანგის ცხელი შოკოლადი ლიქიორით. ეს არის კაფე-რესტორანი გერსტნერი, სადაც მესამე სართულზე მივირთვი უგემრიელესი შოკოლადის ტორტი ვოლფგანგის ცხელ შოკოლადთან. შოკოლადის ტორტი ღირდა 7 ევრომდე, ხოლო ცხელი შოკოლადი 10 ევრომდე. მე ძალიან მიხარია, რომ ვესტუმრე ამ უნიკალურ კაფე-რესტორანს, რომელიც ძალიან მომხიბლავია მე-19 საუკუნის დეკორით. ვენაში პრატერის პარკში მდებარეობს მსოფლიოში უძველესი ეშმაკის ბორბალი. პრატერის პარკში გიგანტური ეშმაკის ბორბალი აშენდა 1897 წელს. თითქმის 65 მეტრი სიმაღლიდან ქალაქისა და გასართობი პარკის პრატერის თვალწარმტაცი ხედი იშლება. ეშმაკის ბორბალი ვენის ერთ-ერთი სიმბოლოა და ასევე მრავალი ფილმის გადაღების ადგილი. ვენა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მწვანე ქალაქია, სადაც ნახავთ უამრავ პარკს და ბაღს. მე განსაკუთრებით მომეწონა შტატ ფაკ ქალაქის პარკი. აქ ნახეთ ცნობილი კომპოზიტორის იოჰან შტრაუსის ქანდაკება და ყვავილების საათი, რომელსაც აწერია გერმანულად უნზე გათენ, ჩვენი ბაღი. საინტერესო ფაქტი, ავსტრიაში ისევე როგორც გერმანიაში საუბრობენ გერმანულად. აქ სეირნობა მართლაც ზღაპარს გავს. ეს არის ფოქსგარტენ, ხალხის ბაღი. შეუძლებელია გამოგჩვენოთ თეზევსის ტაძარი, რომელიც საბერძნეთს გაგახსენებს და ულამაზესი ყვავილები ისევ ვენაში დაგაბრუნებთ. მუსიკა ვენაში ყველგან ისმის, გამონაკლისი არც ეს ბაღია. მიხარია, რომ შემიძლია გაგიზიაროთ ცოცხალი მუსიკა ნორვეგიული ჯგუფის კამპენის სასულე ორკესტრის შესრულებით.
ვენაში ძალიან ბევრი ლამაზი შენობაა. განსაკუთრებით მომეწონა პარლამენტის შენობა. თუ ფოტოების გადაღება გსურთ, აქ დილით ადრე უნდა მოხვიდეთ. ფოტოებზე გამოხსენდა ერთი ფერადი და უცნაური ბინების კომპლექსი. ეს არის Hundertwasser House, ერთ-ერთი პირველი და ყველაზე განთქმული პროექტი ვენაში, რომელიც დასრულდა 1985 წელს ავსტრიელი მხატვრის ფრიდეს რაი Hundertwasser-ის იდეისა და კონცეფციის შემდეგ. მის ნამუშევრებში გავრცელებულია სწორი ხაზის უარყოფა, მკვეთრი ფერები, ადამიანთან დაახლოება ბუნებასთან და მკაცრი ინდივიდუალიზმი. იგი წარმოადგენს ვენის არატრადიციული და ეკოლოგიური არქიტექტურის ასახვას არარეგულარული ფორმებით. თუ გიყვართ ლამაზ სახლებთან ფოტოების გადაღება, ეს ადგილი არ უნდა გამოტოვოთ. ერთი ლამაზი შენობა ვენაში არის ბურგთეატრი, საიმპერიო კარის თეატრი, ერთ-ერთი უძველესი გერმანულენოვანი თეატრი ევროპაში, სადაც შემთხვევით თვალი მოვკარი ჰიტლერს. იცოდით თუ არა, ადოლფ ჰიტლერი დაიბადა ავსტრიაში, ქალაქ ინის ბრაუნაუში. სტილო ქუჩაში ხმამაღლა არ ვისაუბრო, იმიტომ რომ ყველა ხმადაბლა საუბრობს. ვენა ძალიან მშვიდი ქალაქია. ლონდონისგან განსხვავებით, აქ თითქოს და არავის არეჩქარება. განსაკუთრებით მომეწონა ეს სიმშვიდე ამ ქალაქში. ვენის საზოგადოებრივი ტრანსპორტი არის ძალიან მოწესრიგებული. ფაქტიურად აქ მანქანა არ არის საჭირო. ძალიან კომფორტულია მგზავრობა ტრამვაით, ავტობუსით და მეტროთი. ყველა მათგანი ზუსტად განრიგის მიხედვით დადის. მე მგზავრობ ტრამვაით, რომელიც აღნიშნულია ლათინური ასოთი D, რომელიც მიდის ქალაქის ცენტრში. ეს კი არის ბილეთების შესაძენი ავტომატი ტრამვაიში, სადაც შეგძლიათ თქვენი სასურველი ენა აერჩიოთ. სამწუხაროდ ჩამონათვალში ქართული არ არის. ასევე გაითვალისწინეთ მსხვილ კუპიურას არიღებს. ავტობუსში, მეტროში და ტრამვაიში არის სპეციალური ღილაკები, რომლებსაც თქვენთვის სასურველ გაჩერებაზე ხელი უნდა დააჭიროთ. ერთი სასაცილო მომენტი მეც გადამხდა მეტროში, როცა ვაღებდი კარს მთელი ძალით, თუმცა არ გაიღო. ჩემსავით რომ არ დაგემართოთ, გაითვალისწინეთ, ზოგი მეტროს კარი ავტომატურად იღება, ზოგი კი თქვენ უნდა გააღოთ, მხოლოდ მაშინ, როცა გაჩერდება მეტრო. ძალიან ცხელა ავსტრიაში. ვიფიქრე, ასეთი სიცხე არ იქნებოდა ვენაში გაზაფხულზე, თუმცა შევცდი მეგობრებო, აი გაზაფხულია და ძალიან ცხელა. დაბაშდება დამიტოვა ქალაქმა ვენამ. ძალიან მომეწონა ის ფაქტი, რომ ყველაფერი არის ძალიან მოწესრიგებული. ყველაფერი არის სუფთა, განსაკუთრებით კი პარკები. ძალიან სიწყნარე არის დედაქალაქში. ვენაში არის ძალიან სიმშვიდე, სიწყნარე. ესე ლამაზად ხალხი მისიერნებს ქუჩაში თითქოს და არავის არსად არ ეჩქარება. ეს ფაქტი ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან დავისვენე. ასევე მომეწონა, როგორ აყენია მანქანები. ყველა მანქანა ესე ჩამწკრივებულად არის, ასე ვთქვათ, პარკში.
პარკინგზე. ვისაც გიყვართ კლასიკური მუსიკა, ალბათ ყველას მოგეწონება თვენა. ჩემი პირველი დღე ვენაში მუსიკით დაიწყო. ეკლესიაში დავესწარი კლასიკურ კონცერტს. ამ ქალაქში ყველგან ისმის კლასიკური მუსიკა. თქვენ წარმოიდგინეთ ეკლესიაშიც. ეს არის წმინდა პეტრეს ულამაზესი ეკლესია, სადაც ხშირად ტარდება კლასიკური კონცერტები. თუ ფეხზე დადგებით, შეგიძლიათ უფასოდ დაესწროთ კონცერტს. ვენა შეუძლებელია დატოვოთ შნიცელის გარეშე. დავაგემოვნე ავსტრიული ტრადიციული კერძი ვენური შნიცელი. ძალიან გემრიელია კარტოფილის სალათთან. ნახეთ, როგორი დიდი პორციით მომართვეს ვენური შნიცელი ლუდთან ერთად. შნიცელი ღირდა 24 ევრომდე, ხოლო ლუდი ღირდა 6 ევრომდე. ერთი სიტყვით რომ დავახასიათო, ვენა არის ჩემთვის ესეთი ელეგანტური, დახვეწილი ქალაქი. ხოთ გამიზიაროთ თქვენი შთაბეჭდილებები, თქვენ რას ფიქრობთ ვენასთან და კავშირებით, როგორ წარმოგედგინათ ვენა? ალბათ მიხვდით, რომ ეს ვენა არ არის. ახლა სადაც ვიმყოფები, ძალიან ლამაზი ადგილი არის, მეგობრებო, რომელსაც შემდეგ ვლოგში განახებთ. იმისათვის, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეო, აუცილებლად გამოიწვიეთ არხი, მეკი დრობი დაგემშვიდობები და დაგიბრუნდებით უკვე ახალი ვიდეოთი. აბა კარგად. Thank you.